მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე ჟურნალისტი თაკუ ფეიქრიშვილი ვარ. ჩვენს გადაცემაში ვაგრძელებთ საარჩევნო თემატიკას. დღევანდელ გადაცემაში კიდევ ერთ პოლიტიკურ პარტიას და მის ხედვებს წარმოგიდგენთ. ეს არის ლელო საქართველოსთვის. წინა გადაცემებისგან განსხვავებით, დღევანდელ გადაცემაში არ იქნება ლელო საქართველოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი, ობიექტური მიზეზების გამო, რომ ჯერ არ არის დასახელებული ასეთი კანდიდატი, თუმცა აი ამ ხედვებზე წინა საშენო კამპანიის შესახებ ისაუბრებს ახალციხის რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელი ჯუმბერი ნესარძე. სამაგ ბატონ ჯუმბერ, მადლობა რომ ხართ ჩვენს. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. დავიწყოთ საუბარი იმით, რომ არაკავ ჯერ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი შერჩეული ვახსენეთ კიდევ შესავალში. ახალციხე, დიგენი, ასპინძა, ბორჯომის ოლქში არავინ დასახელებულა. რა შექმნა ეს პრობლემა? ეს არის არჩევის პრობლემა თუ სხვა პრობლემა დგას? რა თქმა უნდა, შერჩევის პრობლემა, იმიტომ რომ ჯერ როცა ორი რაიონი შედიოდა სამაჟორიტარო ოლქში, შინაცნელი იყო და ეხლა ისეთი კანდიდატის მოძებნა, რომ მისაღები იყოს ოთხივე რაიონისთვის, რა თქმა უნდა ძნელია. ახლა იმისთვის, რომ მხოლოდ იყოს კანდიდატი, ეს არ გვინდა. რაღაცა კრიტერიუმები გაქვთ ალბათ, რის მიხედვითაც შეიძლება. ხო, კრიტერიუმები გაქვთ და ახლა მას იმასაც რომ გითხრათ, პოლიტიკური საბჭო ნიშნავს ამ კანდიდატებს, ისინი წყვეტენ და ალბათ გადავწყვიტავთ ამ ორ დღეში საერთოდ გვეყოლება, ან გვეყოლება ვინმე, ან საერთოდ გამოაცხადოთ, რომ არ გვეყოლება. სავარაუდო კანდიდატები ყავთ, ვინმე ვიზეც შეიძლება შეჩერდეს მაგალითად არჩევანი? სავარაუდო კანდიდატები ყავს, მაგრამ ეხლა თავშეგავ, იმიტომ რომ შეიძლება რომელიმე დასახელდეს, რომელიმე ან ასეთი არ დასახელდეს და არ გამომეულა მას. პირადად თქვენთან თუ იყო შეთავაზება? კი, მათ შორის მეც, კი. ახალციხე, ადიგენი, ასპინძა, ბორჯომის ოლქში. უარი თქვით? თქვითავიდან უარი მე, იმიტომ რომ მე მაჩნია, რომ პარლამენტი ჩემი საქმიანობის სფერო არ არის, მე ცოტა სხვა ცოცხალი საქმიანობა მეყურს. ფიქრობთ, რომ პარლამენტში ყოფნა არ არის ისეთი ცოცხალი? არა, პარლამენტის ხასიათს გააჩნია. ეხლა მე თუ რამე გამოცდილება მაქვს მხოლოდ და მხოლოდ თვითმმართველობაში გამოცდილება და ადრე მის გამპროექტის შემუშავებაში ვიღებდი მონაწილეობას, მაგრამ პროფესიონალი იურისტი არა ვარ. Ну, არ ეკონომისტი, მაგრამ ჩემზე ძლიერები არიან ჩვენ გუნდში, ასე რომ ჩემს გარეშე დაიყვანენ ამ საქმიანობას. კი ბატონო, სახელდებოდა ფიქრია ჩეხრაძეც, რომ უნდა ყოფილიყო, ნუ ყოველ შემთხვევაში თვითონ ერთ-ერთ ინტერვიუში ასე თქვა, რომ ჰქონდა არჩევანი, უნდა ყოფილიყო სამცხეში მაჟორიტარობის კანდიდატი, თუ უნდა ყოფილიყო სამგვარში და მან აირჩია სამგვარი და ასევე ახსენებდა, რომ სამცხე არის რთული რეგიონი. რატომ გერთულებოდ ბატონო ჯუბერ? ანუ რისი პრობლემა? კონკურენტების პრობლემა, სხვა პარტიების მიერ დასახლებული მაჟორიტარი კანდიდატების, თუ ანუ რატო დგას ეს პრო? რატომ არის რთული თქვენთვის ეს რეგიონი? ფიქრია ჩიხრაძე ძალიან დიდ პატივს სცემდა. ჩვენ ერთი გუნდის წევრები სანამ გახვდებოდით, იქამდე ვიცნობდი და მართლა ძალიან კარგი ადამიანია, მაგრამ აქ ახალციხე და ჩვენი სამცხე საერთოდ არის სპეციფიკური რაიონია. ამას გულისხმობთ? აქ არის, აი გეტყვით ახლა. აქ არის სომეხი, ორი რჯული სომეხი, კათოლიკე და ის რა ქვია, გრიგორიანი, აქ არის ქართველი მართლმადიდებელი, ხო, ქართველი მაჰმადიანი, ქართველი კათოლიკე და აღარტული ახლა სხვებზე, ბერძნებზე და რუსებზე და აქ ცოტა სხვანაირად არის და აქ როგორ არის ახლა თქვენ ხომ იცით, რომ აი ამ მაგალითად პროგრამას არც ერთი პარტიის ან რაღაც შეხედულებს ნაკლებად ეცნობა ხალხი. აქ წარმოდგენა უყალიბდება პიროვნებით, ან კარგია, ან ცუდია. ფიქრია ჩიხრაძეს უფრო კარგად იცნობენ თბილისში, რა თქმა უნდა. აქ არ იცნობენ კარგად და ამიტომ არ იქნებოდა შანსი. სწორი გადაწყვეტილება მიიღო. კი, თვითონ სწორი გადაწყვეტილება მიიღო, მე ესე ვფიქრობ. კი ბატონო, გადავიდეთ ჯავახეთში, იმიტომ რომ აქ ყავდათ კანდიდატი, რომელიც 4 სექტემბერს დასახელდა სოცკარ პოთულიანი და 12 დღე იყო სულ ეს კანდიდატი და შემდეგ მოიხსნა კანდიდატურა. კი, მოიხსნა. დიახ, ოფიციალურად დასახელდა ეს ადამიანი. რა გახდა მისი კანდიდატურის? არ ვიცი, სიმართლე გითხრათ, არ ვიცი. თვითონ განაცხადა უარი. რატომ განაცხადა, რისთვის განაცხადა? დუმს პარტიზანებით და ახლა მე არ ვიცი, მე ნამდვილად
არჩეულ ვარ მაგ საქმეში. ანუ კიდევ ერთი კანდიდატის მოწებნა მოგიწევთ, ჯავახეთის ოლქში გამოდის. ეგრე გამოდის. კი ბატონო, კარგი, შტაბების მუშაობაზე გადავიდეთ ბატონო ჯობერი, იმიტომ რომ რამდენჯერმე გაჟღერდა ასპინძის შტაბიდან, ბორჯომის შტაბიდან, რომ ისინი თავისუფლად ვერ მუშაობენ. რაც იგულისხმება იმაში, რომ ხშირად ხდება თქვენი პარტიის მხარდამჭერებზე ზეწოლა სხვადასხვა სახის, არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში თქვენასე, თქვენი შტაბიდან ასე ამბობდნენ, თქვენ თუ ეგრეა, ეგრეა და აი დღესაც იყო თბილისში ინციდენტი ვაკის შტაბში. ჩვენი მაჟორიტარი შტაბში ქართული მარშის წარმოადგენლები მივარდნენ და რაღაცა, ნუ თუმცა ქართული მარში არაფერ შეში არა ჩვენს რეგიონში ყოველ შემთხვევაში. ჩვენს რეგიონში არა, ჩვენს რეგიონში მე ვიცი რომ აშინებენ ხალხს, მაგალითად ასპინძაში 4 გოგონა მივიღეთ ოფის მენეჯერის თანამდებობაზე და 4-ვე სახში ესტუმრნენ და მეორე დღესვე დაატოვებინეს ეს თანამდებობათ. Ну, რა თქმა უნდა, თავისი სურვილით ესე გამოჩნდა, როცა რომ ვინაშინეთ. როცა ვეუბნებით, რომ აი გამოხვალ თუ არა, იტყვი თუ არა, მე მზად ვიღავი მწუჩით ამერიკა თქვენთვის და რა თქმა უნდა, შეიძლება მანქანი წაგიყვანდით, რო გამოეხატა. Ну, მაგას პრობლემა არ იქნება. ესეთი მზაობა რომ დავუშვათ ეთქვა ღია ეთერში არ ამბობს არა, ყველასა შენია. მე მომაღლა არ საუბრობენ ამის შესახებ. მომაღლა არ საუბრობენ. თქვენ შეგეძლოთ ამის შესახებ მომაღლა დასაუბროთ. არა, ნუ არ მეუბნება და ეხლა მე რომ მე თუ რამას ვიტყვი, უნდა მქონდეს იმის დამანდასტურებელი საუბრი, იმიტომ რომ მე ორგანიზაციის ხელმძღვანელი ვარ და მე რო ვიტყვი, უნდა დავამტკიცო, თუ არ დავამტკიცე, სრული უფლება აქვს იმას რომ მიჩივლოს, რომ ის წამებს ვიღაცას და ეგრე არ მოწყობს. კი ბატონო, თქვენ წეგამნა პირაცაობაში აღნიშნეთ, რომ სამცხე ჯავახეთი ან სამცხე ჯავახეთსაც კურირებთ, ასე ვთქვათ, ახალციხის. ხო, ნუ პარტიას ვეხმარები მაგაში, იმიტომ რომ აქეთ ახლა მე უფრო კარგად ვიცნობ სიტუაციას და კი ბატონო, გარდა ერთი შტაბისა, რომელიც ასპინძა აღწენს, სხვა შტაბებშიც ჰქონდათ იგივე პრობლემა? ყველგან ერთად იგივეა. ყველგან ერთად იგივეა. ახალციხეშიც იყო იგივე პრობლემა? არა, ახალციხეში ახლა იმდენს ვერ გვიბედავენ, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ვინც მუშაობთ ახალციხის შტაბში, არა ვართ ახლა ვიღაცა პატარა ბიჭები და ჩვენი ცხოვრება გვაქვს ამ ქალაქში გავლილი და ჩვენ ახლა ისე ბოდიშია ჟარგონისტვის ახში ვერ წამოგვარტყავს ვერავინ, იმიტომ რომ არ ვართ მაგის ღირსები და სადღაც ნუ გაზდით, სადღაც არ გაზდით. როგორ დააკომპლექტეთ შტაბები? ყველა მუნიციპალიტეტში გაქვთ სამცხე ჯავახეთის სამდედაც, მე ვიცი. დააკომპლექტების დროს ხომ არ გქონდათ პრობლემა იგივე თქვათ კადრების შერჩევისას, იგივე იმის დროს რომ ხარდაჭერები იყვნენ თქვენი? პრობლემა ყოველთვის არის. სანამ ეს სისტემა იქნება, ეს მახინჯის სისტემა ჩამოყალიბებულია, რა ვიცი, 30 წლის მანძილზე, რომ აი თუ შენ განაცხადე ღია ეთერში რომ ხარ ამ თავრობის პარტიის, სამთავრობო პარტიის წინააღმდეგი, ან სამსახურს დაკარგავ, ან შენი ძმა, ან შენი დედაშენი, ან მამაშენი, ან ვიღაცას შეექმნება პრობლემა. ეს ძალიან მახინჯი სისტემაა და ეს უნდა მოვშალოთ, ჩვენ ამას მოვშლით, როცა შევალთ პარლამენტში. მე გეტყვით მაგალითს, აი ნახეთ სადმე ამერიკაში და ევროპაში, სადმე თუ ავსებთ თქვენ სამსახურში მიღების დროს ავსებთ ანკეტას, სადმე თუ შეხვდებით რომელი პარტიის წევრი ხარ. იქ არავის არ აინტერესებს შენი პარტიულობა, იქ აინტერესებს შენი პროფესიონალიზმი, მაგრამ ჩვენთან ამას ყურადღებას აქცევენ. თუმცა ოფიციალურად არ ჩვენთან არის მითითებული რომელი პარტიის წევრი. არის მითითებული და უფრო მეტსაც გეტყვით სამჯერ გაზარდეს უკვე ამ აიპების და სიპების თანამშრომელთა რიცხვი, რომელიც წარმოედგინეთ რომ არიან სამთავრობო პარტიის ქართული ოცნების აქტივისტები, მეტი არავინ. აი ეს აქტივისტები შემდეგ უკვე აიპებში გადაყავთ. აიპებში გადაყავთ, რა თქმა უნდა. გითხრათ კურიოზები არის თქვენ? კურიოზები. ერთ-ერთი აიპი არის ახალციხის ტბა, ხო? დიახ. იცით ვინ არის მან მაშველი, ვინ ვერ დაიხჩოს? მაშველი ყავთ, მაგრამ ხო, ვინ არის იცით? კონკრეტულად ვინ არის? აა, გვარდასახელს არ ვიცი, მაგრამ ასაკს ვიტყვი. 80 წლის ქალია. ესეა გაფორმებული ყველა და არიან გაფორმებული, რა ვიცი, რომელი სპორტის საზოგადოების, რომელი სახეობის, რა ქვია, მწვრთნელება და რაღაცა საერთოდ რო ესახება არ ვიცი. ეს არის უბრალოდ ხალხის გულის მოგება იმისთვის, რომ სამთავრობო პარტიას დაუჭირო მხარი.
ხო და მე დღემდე ვერ ხვდები, აი რატო უნდა დაუჭირო მხარი? ხალხმა, აი რატო უნდა დაუჭირო მხარი? მათემატიკას ეცყვეთია, რატომ უნდა დაუჭირო მხარი? ხო, აი მე მაგალითად როცა კაცი ერთხელ მომატყუებს, ხო, ჩემი ბრალია, ეს ვიღაცა ჭუბიანის ნათქვამია მართლა. როცა ერთხელ მოტყუდები, ეს არის შენი ბრალი. ხო, არა, იმის ბრალი, ვინც მოგატყუა, მაგრამ მეორე თუ მოგატყუა, ხო, უკვე შენი ბრალია. კი ბატონო, ასეთ გარემოში წინა საარჩევნო კამპანიის ჩატარება გიჭირთ, ანუ კონკრეტულად რა პრობლემებს აწყდეთ გარდა იმისა, რომ თქვათ შტაბების დაკომპლექტება ვერ ხერხდება? შეხვედრებს თუ ატარებთ? შეხვედრების დროს თუ არის მსგავსი რაღაცა ინციდენტები? არა, ინციდენტები არ არის, ახლა ზოგჯერ მოდიან გიყურებენ პოლიციელი, ჩემთვის არ არის პრობლემა, მაგრამ პრობლემა და საერთოდ მიუღებელი ის არის, რომ ადამიანებს ეშინიათ, ვერ მოდიან, ან შორიდან გიყურებენ, დაიქნება ხელს, რომ ხო, ვიცი, რომ შენთანა ვარ, მაგრამ ვერ მოდიან, იმიტომ რომ ვიღაცა გადაიღებს, ვიღაცა მერე ხვალე გამოაქვეყნებს, რომ აი ლელოს წარმოადგენლებთან შეხვედრაზე იყო და ასე შემდეგ. მე ყველას მოუწოდება ქედან, რომ ამათი მატარებელი ჩავლილია უკვე. ამიტომ ხო ხედავთ, არა ჩაძირულ გემინო თვითონ გარბიან. ოცნებაში აღარავინ აღარ დარჩა პარტიაში, ხო, ვისაც რამე ტუნიქონს უყველა გაიქცა იქიდან და ნუ ჩაყვებით ამ ჩაძირულ გემს, ნუ ჩაყვებით ფსკერამ და გაანებეთ თავი რაღაც. იფიქრეთ თქვენი ტუნი, თიფიქრეთ და გადაწყვეტეთ ის, რაც თქვენთვის არის მისაღები, დანაიმისთვის, მთავრობისთვის. კი ბატონო, პლაკატებზე უნდა გითხოთ, საარჩევნო პლაკატებზე ჯერ არც ერთი პლაკატი არ არის ქალაქში, თქვენი არ შესაძლებელია, არც კი აპირებთ, თუმცა ერთ-ერთ ინტერვიუში თქვენ მითხარით, რომ ძალიან საინტერესო იდეა გაქვთ ერთი და არაფერთ რომ დაანაგვიანოთ აი ამ პლაკატები ქალაქში. ხო, ეგრე ვაპირებ. როგორია თქვენი გეგმა ამ წინა საარჩევნოთი? ეხლა რა ხდება, იცით, საერთოდ კანონმდებლობით საარჩევნო კომისიას უფლება აქვს 30 დღით ადრე მოქცეს საარჩევნო ნომერი. და ამიგეთ უფლება აქვს, ხო, მაგრამ შეიძლება 2-3 თვით ადრე მოეცათ, მაგრამ არაკეთებენ რატომ? იმიტომ რომ რაღაცაში ხელი შეგვისალათ, ხო? ახლა ჩვენ რომ იმას კი გვეუბნებიან, აბა ვინ აკავთ მაჟორიტარი, მაგრამ იმასაც გვიკითხებიან ნომერი რომელია თქვენ. ვერ ვეუბნებით ვერაფერს, ხო? ხო და პლაკატები რომ გავაკეთოთ, ნომერი ხომ დავიცადეთ? კი ბატონო. საინტერესო იდეას რაც შეეხება, როგორი შეიძლება? საინტერესო იდეა ის არის, რომ ყველა მე ჩემ ახალციხეზეც ვიტყვი და ბორჯომზეც და ასპინძაზეც, ბორჯომზე მით უმეტეს, იმიტომ რომ საკურორტო ზონაა და თქვენ თვითონ ნერვები არ გეშლებათ არჩევნების მერე, რომ აჭრილებულია და აი ეს ყოველ წელს ძალიან დიდი პრობლემაა. ხო, პრობლემაა რა, თან როგორ ვიცით, კარგი ერთი რო იყოს გაივლის კაცი და იმერც დაინახავს, ხო, ვინ არის და წაიკითხავს, არა? აი 200 ცალი ერთ ადგილზე რა საჭიროა? აი კი და არა ერთი პარტიის. ხო. არა, ერთი პარტიის არის 50 ცალი, აი რისთვის არის? გამოგებინე. ალბათობის გაზრდისთვის, არ ვიცი, ვერ გეტყვით, სხვადასხვა თქვენს გაქვთ დიდი პლაკატი, ხო? ოფისის წინ გაქვთ საკმაოდ დიდი პლაკატი. ესეთი შესაძლებელია ჩვენს რეგიონში არ არის, მაგრამ თქვენი პარტიის პლაკატებიც არსებობს, თქვა თბილისში, სხვა ქალაქებში, ანუ ესეც ხო არის? ჩვენთანაც კი არსებობს, მაგრამ ჩვენ მაგით ხო ქალაქს არ ვანაგვიანებთ, რა? რატო სხვა პლაკატები ბოდიში თუ ანაგვიანებენ თქვენ საოცრებად? არა, ჩვენ არ გავკრიებთ ჯერ ისეთ ადგილებზე, სადაც დავანაგვიანებთ. ჩვენ ერთი არის ჩვენ ოფისზე და მეორე ცენტრალურ ბაზართან დიდი პლაკატი კედელზე კიდე ამას ჩამოხსნით და წავიღებთ, როცა დამთავრდება. ყველა ასე ამბობს წინა საარჩევნო. არა, იმას ესე არ დავტოვებ. აგიტაციას ყველა ამბობს ჩამოხსნით და გავასუფთავებთ, თუმცა შემდეგ ესეა ხოლმე რომ ქალაქი ის. არა, მე ლაბარაკობ იმ პლაკატებზე, რომელიც ჩარჩოშია ჩასმული და რომელიც არის ჩამოკიდული, თორე ახლა წებუთი რომ მიაგრავ იმას, აფხეკვა უნდა და ეს ანაგვიანებს, თორე. კი ბატონო. ბატონ ჯუბერ, ახალგაზრდა პარტია ახლად ჩამოყალიბებული, ასე ვთქვით, ხო? ჩვენთან შტაბის 14 ივნის გაიხსნა ამ წელს. როგორ ფიქრობთ, ამიტომ გენდობათ მოსახლეობა და აი ეს პრობლემა ხო არ დგას ნდობის იმასთან დაკავშირებით, რომ მაგალითად ადამიანებს არ უნდათ მაჟორიტარად რომ იყარონ კენჭი, რომ არიციან ადამიანები ენდობა თუ არა ამ პარტიას, ენდობიან თუ არა, მისცემენ თუ არა ხმას? ჩვენ პარტია ჩამოვაყალიბეთ გასული წლის 22 დეკემბერში. თქვენ თავიდანვე იყავით ამ პარტიაში? დიახ, დიახ. თავიდან ჩამოვაყალიბეთ. ჩვენ ვიყავით, მე გახსოვთ, მერის არჩევნებში მონაწილეობდი ეროვნული ფორუმიდან. დიახ.
ეროვნულ ფორუმში იყო ჩვენთან მოვიდა მაშინ დავით უსუფაშვილი შენების მოძრაობით. ხო და იდეა წარმოვიდა აი ხაზარაძის და უსუფაშვილის მოლაპარაკებიდან, რომ არ გვინდა ესეთი პატარა-პატარა პარტიები და მოძრაობები, მოდი შევქმნათ ერთი დიდი პარტიული ორგანიზაცია. შემდეგ გადავწყვიტეთ, რომ ფორუმის წევრები, შენების მოძრაობის წევრები გადავსულიყავით და ახალი მემარჯვენეების რამოდენიმე წევრი, ფიქრია ჩიხრაძის და სხვების კიდე სახით. და ჩვენ შევქმნით ეს ორგანიზაცია ლელო, შევქმნით 22 დეკემბერს. ჩვენ ვართ ძალიან ახალგაზრდა პარტია. აი ამ ხნის განმავლობაში გავაკეთეთ უპრეცედენტო რაღაცები გავაკეთეთ. იმიტომ რომ ჯერ ერთი 73 რაიონული ორგანიზაცია დავაფუძნეთ. ამ პატარა დროში 73. ეს არის ალბათ მიუღწევადი რამე საქმე გაკეთებული. როგორ მუშაობენ ეს ორგანიზაციები? მთავარი ალბათ ეს არის, ხო? კარგად მუშაობენ. მარტო დოკუმენტში გაფორმება ხომ არ არის? ძალიან კარგად მუშაობენ. ჩვენ გვყავს ყველა ორგანიზაციაში დაკომპლექტებული ყავს შტატები, ჩვენ ყავს ზონის ხელმძღვანელები, უბნის უფროსები, მათი მოადგილეები და ყველა თავის ზონაში, ყველა თავის უბანში და ყველა მუშაობს და დღეს მდგომარეობით ჩვენ დადასტურებული რიცხვი ჩვენი მოქალაქეების, რომლებიც გვეუბნებიან, რომ თქვენს კენავარ და ხელს გვიწერენ და მე რეკავენ თბილისიდან და ამოწვევენ, მართლა ხარ თუ ისე თქვით და აი ასეთი რეგისტრირებული რიცხვი არის 80,000 დღეს. აი ამ მოკლე პერიოდში. აი ამ მოკლე პერიოდში ჩვენ მოახერხეს ის, რომ ჯერ ერთი პანდემიის დროს დავდეთ ძალიან კარგი გეგმა, რომელიც მთავრობამ არ მოგვისმინა, მიუხედავად იმისა, რომ ყველა სახელმწიფოში თითქმის, სადაც ეგეთი პრობლემაა, იქ აღარ არის უკვე ლაპარაკი იმაზე, ოპოზიციაზე და პოზიციაზე, იკრიბება ყველა ერთად და ყველა ერთად წვიტავენ ხო რა გავაკეთოთ, რომ გადავარჩინოთ სახელმწიფო და ხალხი. ჩვენ ამ მთავრობამ არ მოგვისმინა რაღაც. ეს იყო ეკონომიკური გეგმა. ეკონომიკური პატარ-პატარა რაღაცებია, იყო ჩვენ საგარანტიო ფონდს თუ თავაზობდით 3 მილიარდიან, 300 მილიონიანი რაღაცა ჩადეს ვითომ რაღაცა, იმავე ეგრე საქმე არ კეთდება. ანუ რაღაცა მაინც გაითვალისწინეს. გაითვალისწინეს, მაგრამ ამას აზრი არ ქონდა, ახლა ნახევრად ფეხბზემე არ არსებობს, ან ხარ, ან არა ხარ, ხო? ხო და მაშინაც არ დაგუჯერეს. ჩვენ ახლა შევქმნით პარტიის პროგრამა, რამდენი ხანია ესეთი სრული პროგრამით, რამდენი ხანია კი არა, მე არ მახსოვს 30 წლის განმავლობაში ვინმე რომელიმე პარტიას ქონოდა ესე ჩამოყალიბებული პროგრამა A-დან B-მდე, ბოლომდე, ესე იგი ყველა თითქმის ყველა საკითხზე. მე წაღან გადავხედე თქვენს პროგრამას, მართალია აბსოლუტურად ყველა სფეროს მოიცავს, თუმცა მაინტერესებს თქვენგან. თქვენ როგორც შესაძლო მაჟორიტარობის კანდიდატი მაინც დავუშვათ, ანდაც თუნდაც ამ ჩვენს მხარეში, ხო, ამ ორგანიზაციის წარმომადგენელი, როგორ ფიქრობთ ამ პროგრამაში რა არის, რა პუნქტებია ისეთი, რომლებიც ზუსტად ჩვენს რეგიონზე ამორგებული და რომელიც ზუსტად ჩვენს რეგიონს და ამ მოსახლებას დაეხმარება, იმიტომ რომ თქვენ თქვით, რომ განსხვავებული რეგიონია, რაღაც გარკვეულ თვალსაზრისით ჩვენ რეგიონი. კი, ეხლა აქ არის პუნქტები ისეთ რომ მთელ საქართველოს შეეხება და რაც შეეხება ჩვენ განვითარების გეგმა გვაქვს რეგიონალური საქართველოსი. კი ბატონო. მაგალითად კახეთი უნდა გადავაქციოთ გუნის დედაქალაქად. კი ბატონო. და ქუთაისი უნდა გავხადოთ ლოჯისტიკის ცენტრი და ასე შემდეგ. სამცხე-ჯავახეთში ეს იქნება ტურიზმის ერთ-ერთი პირველი გაჩერება საქართველოში, იმიტომ რომ არსად იმდენი ეკლესია მონასტრები არ არის ერთ კვადრატულ კილომეტრზე, არც ერთ მხარეში საქართველოში, რაც არის სამცხე-ჯავახეთში. ეგ ერთი. მეორეც ჩვენ კი არა, მამუკა ხაზარაძეს ლელო შექმნამდე დიდი ხნით ადრე ქონდა დაწყებული ტერასული მევენახეობის განვითარება ამაში ხიზაბაურის ტერასებზე. კი ბატონო, მისი წილიც იყო, მე მგონი ამ წილი კი არ იყო, მისი გაკეთებული მთლიანად მისი და ბადრი ჯაფარიძის, რაც კეთდება მაგათი გაკეთებულია, იმიტომ რომ მესხეთში განვითარებული იყო ტერასული მევენახეობა და ტერასული მეხილეობაც.
მეხილეობაც ხო ჩვენ ამას განავითარებთ იმიტომ რომ საქართველოში თვითონ ახლა ვინც აქ ცხოვრობ თქვენს კარგად იცით რომ ხილი რომოდის სამცხე-ჯავახეთში ესეთი არ მოდის არსად გორში მოდის ლამაზი მაგრამ აქაური უფრო გემრიელია ხო ეგრეა ნუ ამბობენ რომ გემრიელია ამბობენ რა ფაქტია და რას ხედავთ ჩვენ ახლა ფაქტი ის არის რომ მივდივართ მაღაზიაში და ვყიდულობთ ან ესპანური გამოშვების წვენს ან უკრაინულს ან სხვას ვაშლის წვენს როცა ვაშს ჩვენ ყრით გამიგეთ ყველა რეგიონს ექნება თავისი განვითარების პროგრამა ცალ-ცალკე კი ბატონო ძალიან საინტერესო იყო სამცხე-ჯავახეთზე რას თქვი ტურიზმთან დაკავშირებით და საინტერესოა იმ მხრივ რომ აღწერთ რომ ჩვენთან ძალიან ბევრი ეკლესია მონასტრებია და ძალიან მიკვირს ხოლმე როდესაც ტურიზმზე საუბრობენ და პირდაპირ რაც მოდის ეკლესია მონასტრებია იმიტომ რომ ფიქრობთ ჩვენ ყველა რომ აი ტურიზმის განვითარება აი ამ ეკლესია მონასტრებამდე მისასვლელი გზებით უნდა დავიწყოთ სინამდვილეში თუ გადავხედავთ ხო ტურისტებს რაც აინტერესებს საქართველოს რაც შემოდიან. ეს ეკლესია მონასტრები ნამდვილად არ არის. სხვა რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. სასწაულებით უფრო ინტერესებია, რაც შემოდიან. მე უფრო მეც გეტყვით. აგერ ვარ ამ კუთხით ვერ განვითარებს. არა, ვარძიაში, აგერ ვარძიასთან ჭაჭკარია ნასოფლარი. კი ბატონო. მან არის უძველესი ქვევრები და უძველესი მეღვინეობა ვითარდებოდა მან, საიდანაც ვარძიას აწვდიდნენ ღვინოს 50 ფის ქვევრის საცნახელი აღმოჩენილი. და ეს არის უძველესი რამ ამ დროს ღვინოს არავინ არ წურავდა და ესეთი მარტო ეკლესია მონასტრები კი არა ბევრი რამე გვაქვს ჩვენ ესეთი და ამ ყველაფერს უნდა წინ წამოწევა ამ ყველაფერს უნდა გალამაზებო და ისე მირთმევა ტურისტისთვის და ამას ექნება დიდი შემოსავალი. კი ბატონო, სოფლის მეურნეობაზე უნდა გითხოთ, იმიტომ რომ გაქვთ პუნქტი და მე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში ეს შემ პირადი აზრია, რომ სამცხე-ჯავახეთს თუ სოფლის მეურნეობის კუთხით დავტვირთავთ, უფრო ისეთი იქნება შემოსავლიანი, ასე ვთქვათ, ვიდრე ტურიზმის კუთხით. სოფლის მეურნეობაში რა გაქვთ გატარებული და როგორ შეიძლება რომ აი ეს სოფლის მეურნეობაში პირველ რიგში ჩვენ გვაქვს ის რომ არც ერთი კვადრატული მეტრი მიწის არ უნდა დარჩეს დაუმუშავებელი. დღეს არის 25% დაუმუშავებელი მიწა. მეორეც 60 მილიონის დაახლოებით ყოველ წელს ჩვენ შემოგვაქვს თურქეთიდან თუ სხვა ქვეყნებიდან ბოსნეული 60 მილიონის. აი ამ მიწის პატრონს ჩვენ ყიდულობთ ხალხს დაუშვათ პამიდორს თუ კარტოფილს შემოგვაქვს თურქეთიდან. ჩვენ უნდა ვისწავლოთ ერთხელ და სამუდამოდ სოფლის მეურნეობა და უნდა ვისწავლოთ რა ისე როგორ დღეს ჩვენ პროგრამაში გვაქვს რომ ყოველ წელს 100 ახალგაზრდა უნდა გავაგზავნოთ ჰოლანდიაში და ბელგიაში სასწავლებლად აი და უნდა ჩამოვიდნენ იქიდან უძლიერესი აგრონომები იმიტომ რომ ჩვენს ნაკლები ტერიტორია აქვს ჰოლანდიას როგორც მოგიხსენებოთ და ნახევარ ევროპას უზრუნველყოფს ბოსნეულით ნახევარ ევროპას მათი მოდელის გადმოტანა როგორ ფიქრობთ საქართველოში მართებული შეიძლება ყველაფერი შესაძლებელია და გარდა ამისა ძირითადად ჩვენ ვაპირებთ რომ საქართველოს უნდა ვაქციოთ ეკოლოგიურად სუფთა პროდუქციის სამშობლოდ ესე რომ დამზადებულია საქართველოში რო ეწერება რამეს იმას უნდა კონდეს ევროპაში და ამერიკაში ხალხს იმის განცდა რომ ახალ ნაწერია დამზადებულია საქართველოში ეს არის სუფთა პროდუქცია აი ამას მივახცევ ჩვენ ამას გავაკეთებთ და რახან მე რო გეუბნებით გავაკეთებთ ჩვენ გეგმაში განსხვავებით სხვისგან გვიწერია ჩვენ ლოზუნგები და სადაგრძელოები არ გვიწერია გვიწერია რა არის პრობლემა და როგორ უნდა გავაკეთოთ ეს ყველაფრის გზები არის მითითებული როგორ ვაპირებთ ამის გაკეთებას და ეს ჩვენს ლიდერებს გაუკეთებიათ შევქმნიათ ან გამოცდილება ამისი არსებობს ამიტომ არსებობს გამოცდილება უფრო მეც გეტყვით ზოგიერთ რამაზე რაც ჩვენ გეგმაში გვაქვს ამაზე უკვე დალაპარაკებულია ევროპელ პარტნიორებთან დალაპარაკებულია ამერიკელ პარტნიორებთან და მზად არიან რომ აი ჩვენ თუ ამ პროგრამის განხორციელებას დავიწყოთ მზად არიან რომ ხარი დაგუჭირონ ამაში კი ბატონო, ჩვენს პროგრამაში, როგორც თქვით, ესეთი ყოველის მომცველია, ყველა სფეროზე გაქვთ გაკეთებული აქცენტი და არის ინტეგრაციის საკითხებიც ბოლო პუნქტი, მე რამდენადაც ნახე აი ამ გაზეთში, ჯავახეთისთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, იგივე სოფლის მეურნეობა, იმიტომ რომ მე კარტოფილეობით ჯავახეთი მთელ საქართველოსია ცნობილი. აი ამ ადამიანებთან გავაკეთე ჩვენ ჯავახეთში გამოკითხვა და ეს ადამიანები ამბობენ, რომ აუცილებლად მიივლენ არჩევნებზე. გერთან გინჩინ ჩენ გერთან
Այդիկ չենք հələ, թե որին կընտրենք, որին չենք ընտրի։ Գան ներկայանան ու իմանան, կլաշենք որն է լավը, որն է վատը։ Ես նանդրության գեցողում, նա այդ պանը։ Չեք երտա։ Վապսի, այդ մանտաժը շակ չեմ է նանդրության։ Ինչ տեսնենք, հələ երկու ամիս կա ընդրութանը, տեսնենք, ժամանակը տեսնենք, եւ ինչը խոսք ու տակը, եւ ինչ կենը։ Ոչ, քանի որ երևի չեմ գտնվել ուստեղ Հայաստանում եմ լինելու, քանի որ ուսանող եմ։ Ճիշտն ասած, քաղաքականությամբ այդքան էլ չեմ զբաղվում ու հիմնականում Վրաստանում, որովհետեւ ավելի շատ ժամանակ անցկացնում եմ Հայաստանում։ Հա, ապա մասնակցեմ։ Ակա թե ոչ կուսակցություն, որ ընտրվելու դեպքում երկիրը կբարելավի։ Հա։ Քարտուլիոսն է բան։ Չգիտեմ։ Նաղդի չենք որոշել։ Ո՞վ պատեշկա երա, մեզի ճամփաները բանը երանա ընդունենք։ Ես ճիշտ եմ, էլի։ Ո՞վ մեզի քիչն ցերկ բռնեց, մեզի լավություն երա, մենք է իրան ցերկ բռնենք։ Մասնակցենք, եպիշ պիտի ենք։ Մասնակցենք դի։ Չէ, ես տեղաց մարդ չեմ, ինչ մասնակցեմ։ Ընտրությունների մի մասնակցեմ։ Հա։ Ակա թե ոչ կուսակցություն, որը ընտրվելու դեպքում երկիրը կբարելավի։ Կա։ Կարգի քնը բալբա թուտ քնս պրոգրամաս արդ գն թու գակտ խոլմե շխոտրա։ Ռախտե վայցի, դագը չվեն էխլա սավբեդուրոտ ես էտ սախեմցի փոշիմ սխորով, սադաց պրոգրամազ է ուպրոմետատ խալխտարոմ դիխար թա ինտերեսև շեն խարմակ պարտիաշ թու պետրիա թու պավրիա։ Սախեբի է ինտերեսև, դարձ ახალციხეში დაუშვათ ინოცვინდა ექნება ჩვენ რეგიონში თუ პარტია მაიღო 100 ხმა სიტყვაზე ვიძახი ნუ 100 ხმა ხო იქიდან 80 ხმა იყო იქნება ჯუმბერის დამსახურება სიტყვაზე და 20 ხმა იქნება ნუ ვიღაცა 20 კაცმა წაიგითხა პროგრამა ან მოუსმინა ტელევიზორში და იმიტომ თორე ეს არის უბედურება ჩვენი ქვეყნის იმიტომ რომ საერთოდ ადამიანები უნდა ირჩევნენ და ხმას აძლევნენ იმას ვინც უფრო მიაჩნიათ პროგრესულად, როგორი შეხედულებისაც თვითონ არიან, ხო, ერთი და იგივე შეხედულების ადამიანი არ შეიძლება იყოს, ზოგი არის კონსერვატორი, ზოგი არის სიახლის მომხრე და ვისაც აი ვინც გამოიმარჯვებს მე ამ ჭიდილში, ხო, იმას უნდა მივანდოთ სახელმწიფოს მართვა და დღეს ჩვენ დასაუბედუროთ, ამას ყურადღებას არავინ არ აქცევს, სიძახიან რომ მიშა გაიბიჭია და Павле чуди бичия амазе азлеан упро хмас. Рагато ватген тваშინ ბატონ ჯუმბერა, ხელა პროგრამებს თუ მაინც პირადად ჩვენ ვადგენთ, აი 20%-ისთვის ვადგენთ. იმიტომ ვადგენთ, რომ ეს ასე უნდა მოხდეს ხვალ. და როცა აი დამთავრდება ეს, დამთავრდება ერთპარტიული მართლობა საქართველოში, მე დარწმუნებული ვარ, ამარჩევნები დამთავრდება და დაიწყება კოალიციური მთავრობების მოღვაწეობა. Да гайсат უკვე, гайсат უკვე ამ პროგრამების დრო დადგება. Гайсат გეუბნებით ადგილობრივი არჩევნებზე, იმიტომ რომ ადგილობრივი არჩევნებზე სუსი ვეღარ ირბენს, იმიტომ რომ ვერან ვერ დაავალებს და საწლებს ერთხელ და სამუდამოდ შეიძლებათ. მე სუსის მისამართით ვიძახი, იქ არიან ვაშკაცი ბიჭები არიან, მივიდნენ იმის გულისთვის, რომ სახელმწიფოს წრები, ვიღა შპიონები დაიჭირონ, რაღაც საქმე გააკეთონ და ამ ვაშკაც ბიჭებს ავალებენ, რომ წადი და ჯუმბერინას არიძეს თუ თაკო ფეიქრიშვილს უყურეო და უ საწავა და სადმოვაო გამეგეთ ეს ხო საწოდაობა ამ ხალხს სხვა განათლება აქვს ამ ხალხს სხვა მოწოდება აქვს და ეს დაინგრევა გაისად უკვე ეს აღარ იქნება და ხალხს ვისაც ვინც დაფიქრდება ვინც წაიგითხავს პროგრამას ერთს მეორეს მესამეს და აუცილებლად წაიგითხავს იმიტომ რომ ხალხი ბოლოს და ბოლოს მიხვდება რომ ჩემი მომავალი არის ჩემ ხელში. შეხვედრები ქონდათ ალბათ ბატონ ჯუმბერ, იმიტომ რომ ძაღან სუსიც ახსენეთ და ყვებაო და ანუ იცისად და დადის ჯუმბერინას არის. რა სასახელებს ადამიანები რა სასახელებენ ყველაზე ხშირად, რა პრობლემა აქვთ მათ და რას გთხოვენ, რომ მოგვარდეს, იმიტომ რომ სხვა კანდიდატებიც ყავდნენ ჩვენ და ისინი ამბობდნენ, რომ აი ადამიანებმა ხშირად არ იციან, რომ პარლამენტარი ვერ მოაგვარებს მაგალითად წყლის პრობლემას. მართალიც არის, იმიტომ რომ წყალი არ შეიძლება. მართალია, რა თქმა უნდა. კი, ანუ რა აწუხებთ მათ და პირველ რიგში ყველას რაღაც ჩვენი რა თქმა უნდა ჩვენი სიარულ მოძრაობა და ჩვენი ხალხის გამოკითხვა.
მრავალმა ორგანიზაციამ გამოგითხა ხო ადამიანები საქართველოში და პირველ რიგში ხალხს აწუხებთ უმუშევრობა. უმუშევრობას რო ვიძახე ეს რას ნიშნავს? ელემენტარული საშუალება არ აქვს ადამიანებს, რომ ნორმალურად იყვებონ და ნორმალურად ჩაიცვან. ამ დროს რა არის ხოლმე თქვენი პასუხი? მე მესმის უმუშევრობა არის წლებია უკვე საქართველოში პრობლემა და თქვენ გეუბნებია რომ აი უმუშევრად ვართ და ახალგაზრდა ჩვენი პასუხი ის არის, ჩვენი პასუხი ის არის რომ აი ამ გეგმით დღეს საქართველოში არის 60000 კაცი, მხოლოდ 60000 კაცი, რომელსაც შემოსავალი აქვს თვეში 3000 ლარი და მეტი. შემოსავალი. ხელფასი პლუს ნუ რაღაცა თუ დიდი. ჩვენ 4 წელიწადში პასუხს ვაგებთ, რომ 60000 კაცს გავხდით 600000 კაცს. 600000 კაცი თუ გავხდა 10ჯერ მეტი, ხო? რომელსაც შემოსავალი ექნება არა 2000, არამედ 3000 და მეტი. 600000 კაცს თავისი ოჯახებით ეს არის დაახლოებით 1.5 1.200000 ადამიანი. და ეს იქნება საშუალო ფენა, რომელიც არის ყოველთვის სახელმწიფოს საყრდენი. საშუალო ფენა, როგორ მოახერხებ? მოგვიხერხებია და მოახერხებთ, მე მაგას გეუბნები ზუსტად. დიახ, მოახერხებთ. იმიტომ რომ ჩვენს ლიდერებს ეს გაკეთებული აქვს. ბორჯომის მაგალითზე გაკეთებული აქვს. დიახ. გაკეთებული აქვს. მარტო ესე გონიათ რომ მამუკა ხაზარაძეს აიგივებენ ხოლმე ტიპისი ბანკთან, ეგრე არ არის. ძალიან ბევრი ბიზნესები აქვს გაკეთებული, ძალიან 10000-ზე მეტი ადამიანი ყავს დასაქმებული და მათ შორის 9000-ზე მეტი ქალი ხოთა შორის. ძალიან კარგია. ხო, ძალიან კარგია. ხო. ხო და გაგკეთებია ეს ჩვენ ახლა იმის მარტო იმის გამო რომ ალბათ კი არა ეგრეა უკვე ყველა ხმამაღლა იძახის რომ რუსეთის დავალებით შეაჩერებინეს ანაკლის სპორტის შენებლობა. აი ამ წლის ბოლოს მარტო 10000 სამუშაო ადგილი დაკარგა საქართველოს. დაკარგა, ეს შეიქმნებოდა და პლუს მაგას ქალაქი ანაკლის შენებლობის შემდეგ მარტო იმ რეგიონში შეიქმნება 20000-მდე სამუშაო ადგილი და ეს სამუშაო ადგილები რას ნიშნავს იცი? მარტო სამეგრელოსთვის კი არ არის ეს. იქ გადმოა სამუშაო აფხაზეთიდან. აფხაზეთის ახალგაზრდობა, აფხაზი მოსახლეობა იქვეა გამიგე გადავლენ და გადავლენ. ეს იქნება ინტეგრაციის საკითხი, ძალიან ახლო ინტეგრაციის საკითხი. ასე თუ არ გავაკეთეთ ჩვენ აფხაზებს ვერაფერს ვერ დავებრუნებთ და სწორედ იძახის ხოლმე ჩვენი პარტიის თავმჯდომარე რომ ანაკლია აუცილებლად გავაკეთეთ ჩვენ მაგას. ანაკლია იქნება პირველი გაჩერება სოხუმამდე. ბატონო, წეღან ძალიან საინტერესო რაღაც თქვით ქალებთან დაკავშირებით და უცბად გამიჩნდა კითხვა, მეკითხა თქვენს ადგილობრივ შტაბებში რამდენია ქალი, რამდენი ქალი ყავთ დასაქმებული, ან რამდენი ქალი შემოგიერთდათ? ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ცოტა ყავს ძალიან. არის რის გამო ხდება ეს? ცოტა ყავს, იმიტომ რომ მაშინიათ. შიშის გამო? ფიქრობ რომ კაცებს უფრო არეშინიათ ვიდრე ქალებს? არა, კაცებს არეშინიათ, იმიტომ რომ დასაგარგი ცოტა აქვთ. რატომ? მე მაგალითად აი გვარს არ დავასახელებ, ძალიან კარგი ახალგაზრდა გოგონა იყო. მარტო ჩვენ ორგანიზაციაში კი არა, ქალთა საბჭოს თავმჯდომარეთაც უნდა დაგვენიშნა და დავალაპარაკე თბილისში მსჯელეს რამე და მეორე დღით გაუცხადა რომ ბოდიში და ვერა. არავითარი მიზეზი ვერ ვიზამთ. იცით რომ ეს ნამდვილად დაშინების გამო იყო, იქნებ სხვა პრობლემა იყო? სხვა რა უნდა იყოს? არ ვიცი, შესაძლებელია ინტერესი შეეცვალა, ან ვერ დაამთხვია რაღაცა. არა, აქედან რომ წავიდა, ვიცით ვინ გაყვა უკან, ვიცით ვინ მივიდა მამამისთან და ვიცით რა და როგორ გაკეთდა. ამ ფაქტებზე ღიად რატომ არ საუბრობთ ბატონო ჯუმბერი? აი როგორ ვილაპარაკო, აბა. თუ იცით, თუ ხო, ვიცი რომ მივდიოდი ჩემთვის და გავიარე იქით მეტყვის, შენ რა რომ იქით გავიარე. აჰ, გასაგებია. ანუ ვერ ამტკიცებთ. იცით, მაგრამ არა, ვერ ამტკიცებ ახლა. მამამისმა რო თქვას რომ მოვიდა ეს პიროვნება და მითხრა რომ შენ გოგოს მიხედე თორე ასე გიზამ და ისე გიზამ. ვერ მე მამამისი მე შეიძლება მითქვას, მაგრამ თქვენთან არ იტყვის. კი ბატონო, გასაგებია. მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის, სამწუხაროდ ამოგვეწურა ჩვენ. თქვენ მადლობა. საეთერო დრო. ყოველთვის მიხარია, იმიტომ რომ ჩემ ხალხად მემაჩნი ხართ და ძალიან მიყვარს თქვენი სტუდია. მადლობა, იმედი მაქვს რომ ვიხილავ თქვენს მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატს. აი ამ პროგრამას გაჩქებთ. მადლობა დიდი. დაგემშვიდობები ჩვენს სტუდიას და მაყურებელს ვეთყურებ. ჩვენთან იყო ლელო ახალციხის ლელოს ახალციხის ორგანიზაციის ხელმძღვანელი ბატონ ჯუმბერი ნასარძე. დაგემშვიდობებით ნახვამდის.